მოგიყვეთ იმ ადამიანების შესახებ, რომლებიც სხვადასხვა განსხვავებული რელიგიურ ეთნიკურ თემებს წარმოადგენენ, აქვთ განსხვავებული იდენტობა და ამის გამო შეიძლება ყოველდღიურ ცხოვრებაში გარკვეული პრობლემებიც ექმნებათ. ეს პრობლემები ხშირად სისტემური ხასიათის არის და სწორედ აი მათი ნარატივიდან, მათი ამბებიდან იგებს თქვენ ამ პრობლემების შესახებ. ტოლერანტობისა და მრავალფეროვნების ინსტიტუტის ორგანიზებით მულტიმედია პლატფორმის მრავალფეროვნების სახეების პრეზენტაცია გაიმართა. პრეზენტაციაზე ნაჩვენები იყო დოკუმენტური ვიდეოები რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების შესახებ. ვიდეო პორტრეტებში მუსლიმი გოგო ჰურიე მოგვითხრობს სტერეოტიპებსა და საკუთარ სამოქალაქო აქტივიზმზე. იეჰოვას მოწმეები სწავლობენ ბიბლიას ჟესტების სცენაზე, ასევე კათოლიკე მღვდელი საქართველოზე საკუთარ შთაბეჭდილებებს გვიზიარებს, ხოლო ნიგერიელი გოგონა რასიზმის პრობლემაზე ამახვილებს ყურადღებას. ამ პროექტის მიზანი არის ზოგადად, რომ ფართო აუდიტორიას მოუთხროთ საქართველოს რელიგიური და ეთნიკური მრავალფეროვნების შესახებ, გავაცნოთ ეს მრავალფეროვნება, ასევე ის პრობლემები, რომელსაც განსხვავებული იდენტობის მქონე ადამიანები ხვდებიან ყოველდღიურ ცხოვრებაში თუ სისტემურ დონეზე. გვინდა, რომ ეს პრობლემები უფრო თვალსაჩინო, თვალნათელი გახდეს და ადამიანების, განსაკუთრებით ახალგაზრდების სენსიტურობა გაიზარდოს ამ საკითხებისადმი. მნიშვნელოვანი იყო დღევანდელი ჩვენება იმ მხრივ, რომ აქ წარმოდგენილი ვიდეოები არის იმის ნათელი დასწური, თუ რაც ხდება საქართველოს დღევანდელ რეალობაში და ეს არის სამწუხარო რეალობა, იმიტომ რომ თვლი ჩვენგან არაფრით განსხვავდებიან აზერბაიჯანელები და არაფრით განსხვავდებიან სხვა რელიგიის წარმომადგენლები, პირიქით ისინი ჩემი მეგობრები არიან და მე მათ ჩემგან და ჩემ, ასე ვთქვათ, ჩემნაირი ადამიანებისგან არაფრით განვასხვავებ და ვფიქრობ, რომ აქ წარმოდგენილი ფილმები უნდა ნახონ სხვა ქალაქებშიც, სხვა ადამიანებმაც, სხვა ახალგაზრდებმაც და არა მარტო ახალგაზრდებმაც, რომ ნათლად დაინახონ ის არარსებული, ასე ვთქვათ, განსხვავებები. ოქტაი ასე ქვია ვიდეო რგოლს, რომლის მთავარი გმირი ეთნიკური აზერბაიჯანელი ოქტაი ქაზუმოვი გახლავთ. იგი საკუთარი ეთნიკური და სამოქალაქო იდენტობაზე, ხიჩატეხილობასა და აზერბაიჯანელების გაუცხოვების პრობლემაზე საუბრობს. აქცენტი არის გაკეთებული იმაზე, რომ თითოეული ეს ადამიანი და ამ ადამიანში დაუნჯებული ენერგია შეიძლება სახელმწიფოს სასიკეთოდ იქნეს გამოყენებული სწორი კალაპოტის მიცემის შემთხვევაში და საზოგადოებისაგან მათი მიღების შემთხვევაში. სტერეოტიპები თუ დაიძლება მათ მიმართ, თუ არ იქნება სტიგმატიზაცია და ასე შემდგომ, ისინიც იქნებიან ჩვენი საზოგადოების ძალიან სრულფასოვანი წევრები და სწორედ ამაზე იყო საუბარი, რომ არა მხოლოდ თქვათ ენობრივი ბარიერი ქმნის სირთულე, არამედ ზოგჯერ ენობრივი ბარიერის გადალახვაც არ არის, ასე ვთქვათ, ამ ინტეგრაციის, როგორ გითხრათ, პროცესის წარმატებულად დამაგვირგვინებელი. დოკუმენტური ვიდეოები სახელწოდებით ჰურიე ჟესტების ენაზე, პოლონელი მღვდელი სამცხედან, ნიგერიელი გოგო თბილისში და ოქტაი მიზნად ისახავს საზოგადოების ცნობიერების ამაღლებას რელიგიური და ეთნიკური უმცირესობების მიმართ.